Kartuli Otsnebis Redit Meore Halkmara Vali Manifestatsia Amjerat Kutaishi. David Aghmashene Blidan Dghemde. Delatis Art Ademia da Kutaisi Rogurt Sardan Manatleblo Centri. Ase Daitsko Koalitsiis Liderma Tavisi Gamoslo Tumtsa Manamde Ivanishulma Shetrebilebs Khova Tsutieri Dumilit Pativi Miegot Randomime Dgisit Parlamentis Mshenoblobaze Dagupuli Mushis Khsovnisatvis. Ivanishulma Balakhvanis Moedanze Shetrebel Mkhardamjerebs Politikashi Mosvlis Mizezebi Auxna da Ikve Aghnishna. Rom ara Politika Verasros Daubedavdi Amdeni Khalkhis Tsinashe გამოსვლას და იმის თმას რომ ძალიან მიყვარხართ. ვეღარავინ შეძლებს ჩვენ შეჩერებას. ჩვენი გამარჯობა გარდაუვალია. ქართული ოცნების საქართველოს სიდიდით მეორე ქალაქში შეკრებილმა მხარდამჭერებმა დღეს კოალიციის ლიდერისგან გაცილებით კონკრეტული გზავნილები მიიღეს ვიდრე დედაქალაქის აქციის დროს. ივანიშვილმა მეტი აქცენტი სოციალურ პრობლემებსა და მათი მოგვარების გზებზე გააკეთა. ქუთაისის ისტორიულ-კულტურული როლის ხაზგასმის შემდეგ საუბარი ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდებსაც შეეხო. ეს რიგი მოაქვს სამართალს და სამართლიანობას. უსამართლობითა და ძალმომრევით დამყარებული წესრიგი ერთ მოძალადეს მეორით ცვლის. ქუთაისი ხომის ქალაქია, სადაც ხალხმა თავის თავზე გამოსადა თუ რას ნიშნავს კრიმინალური კლანებისა და კანონიერი ქურდების მიერ დამყარებული წესრიგი. მე მინდა სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო. ეს დრო არც ამ ქალაქში და არც სრულიად საქართველოში არასოდეს აღარ დაბრუნდება. მაგრამ ჩვენ არც იმას დაუშვებთ, რომ კანონიერი ქურდი ქურდათ მომჯდარმა ხელისუფალმა ჩაანაცვლოს. აქციაზე ისიც გაერკვა, რომ ივანიშვილს ქუთაისის განვითარების გეგმის შემუშავება აქვს გადაწყვეტილი. მიზანი საუნივერსიტეტო ქალაქის შექმნა, ქუთაისის სამრეწველო პოტენციალის აღდგენა და მოსახლეობის დასაქმება. კოალიციის ლიდერმა კომუნალური გადასახადების შემცირებაზეც ისაუბრა. ამრამდე ჩვენ შევამცირებთ გაუმართლებლად მაღალ კომუნალურ გადასახადებს. პენსია არანაკლები იქნება, ვიდრე საარსებო მინიმუმია. თავად საარსებო მინიმუმის ოდენობაც გადაიხედება, შეიცვლება და რეალურ ციფს მიუახლოვდება. და ეს აქციაზე საუბარი საშუალო და უმაღლესი განათლების ხელმისაწვდომობაზეც შეეხება. ჩვენ შევძლებთ არჩევნებით შევძლით ამ ხელის ისეთ რეფორმას, რომ თითოეულ სოფელს ექნება თავისი სკოლა. ხარისხიანი განათლება ყველასათვის იქნება ხელმისაწვდომი. და აღარავის ექნება სახელმძღვანელობის შეძენის პრობლემა. აღარავის დაშირდება სკოლაში მისასვლელად 12 და 20 კილომეტრის გავლა. მასშტაბლებობა პრესტიჟული პროფესია გახდება. თითოეული მასშტაბლებელი დაფასებული და დაცული იქნება ფინანსურადაც და სოციალურადაც. ივანიშვილს არც სოფლის მეურნეობაში დაგეგმილ მილიარდიან ინვესტიციაზე ცალკეულ ინტერვიუებში გაკეთებული განცხადების შეხსენება დავიწყებია. ქართული ოცნების მორიგი აქცია 17 ივნის ოზურგეთში გამართება. და ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ ქუთაისის და გიორგი ბანჯავიძე, რომელიც მთელი დღის განმავლობაში ადევნებდა თვალყურს ქუთაისში დღეს განვითარებულ მოვლენებს. გიორგი, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის სოფო. აქციის დასრულების შემდეგ ბიძინა ივანიშვილი ჟურნალისტთა კორპუსს დაპირდა, რომ ოფიციალურ კომენტარს გააკეთებდა, თუმცა ხალხმა მას საშუალება არ მისცა საკუთარ მანქანასაც კი რომ მიახლოვებოდა, დაცვას ძალით მოუწია გზის გაყალვამ. ამ დროს ჩვენი ერთ-ერთი გადამღები ჯგუფი შემთხვევით აღმოჩნდა მის მანქანასთან და ბიძინა ივანიშვილს კითხვა დაუსვა. ამ დროს ივანიშვილმა ბოდიშიც კი მოიხადა იმის გამო, რომ ოფიციალურ კომენტარს ვერ აკეთებს იმ ქაოსის გამო, რაც იმ მომენტში ხდებოდა. არა, არ მოვა. ძო, მან გაჩერდი. ერა ჩასწრები. აი, ბოდიში მოგიხდი, დააქვნა ისეთ სიტუაცია ვერ მოვიც ვერ აკეთებს. რა თქმა უნდა, ნაკეთ რამდენი ხალხი მოვიდა, ნაკეთ რა საუბრობა მოვიდა. ერა მოჩი ჩაქსი. რავკნა არა, აი როგორ გიპასუხოთ? აი გავაკეთოთ. არ გამოდი. ბოდიშ მოგიწევთ? არა, ვერ გამოდი. ბოდიშ მოგიწევთ? არ გამოდი. ამდენი ხალხი ასე. ძალიან დიდი ბოდიშ. ნახეთ ამდენი ხალხი მოვიდა. ამის თბილისის ოდენი ხალხი მოვიდა, არადროს იმერეთში მსგავსი შეკრება არ ყოფილა. და ჟურნალისტების მათ აი კიდევ ეჭვი აქვს ვინმეს, კიდევ აქვს ვინმეს ეჭვი, რომ რა ხდება საქართველოში? ძალიან ბოდიშ მოუხდი ჟურნალისტებს თქვენი სახელით. მე არ ვიცი თქვენ მზადდებით, მაგრამ ყველას მინდა ჟურნალისტებს ბოდიში მოუხადო. თავში შევიპირდი და ბოლოში ვერ შევძენი. და ბოდიშის მოხდა მიწევ ჟურნალისტებთან, მაგრამ როგორმე ავანაზაური. კარგად ზანდებოდით, უკაცრავად არ გამოვიდა. ძალიან დიდი ისაა, ზეწოლა და არ გამოვიდა. სოფო, ივანიშვილის გამოსვლის დიდი ნაწილი დღეს დაეთმო სოციალურ თემას. ის აქ შეკრებილ მოსახლეობას დაპირდა, რომ კომუნალური გადასახადები შემცირდებოდა, დაპირდა, რომ პენსია გაუთანაბრდებოდა საცხოვრებელ მინიმუმს. ჩვენ
აქციის შემდეგ გავესაუბრეთ მოსახლეობას და ვკითხეთ აზრი, თუ რას ფიქრობდა ივანიშვილის სოციალურ პროგრამაზე. მეტად გამიხარდა, რომ ჯანდაცვას მიხედავს, იქნება, ყველას ექნება საშუალება, რომ სამოწყობოში მივიდეს და იმკურნალოს და სიკვდილის გადაუხდეს ხელიდან. ეხლა მისა შააგაშვილი გააკეთა სამოწყობები, მაგრამ ნუ მაგ საჩხერეში უფასოა, მაგრამ ჭიათურელმა, ზესტაფონელმა სხვა რაკნა შვილო. კლებიან ბავშვები ლეიკემით, უბრალოდ ესე იგი სითხის წამლებიც არა აქვს ქალებს. ჯანმრთელობა ისევ მოუწესრიგებელი არის დაფინანსებები, რომელიც ეკუთვნის სამწამდე ბავშვის არ მოქმედებს. ფედერალურ დაფინანსებები რო არის სამწყობებში არ მოქმედებს. ანუ ეს ხო კორუფციულ დონეზე ხდება ყველანაირი გარიგებები და რა თქმა უნდა თანხები იმათ ჯიბეში ჩადის, ვინც იქ სისტემაში მუშაობენ. რასაც ველოდი ისესაც მოведით, შვილებს ველოდებით ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის, უკეთეს მომავალს ჩვენი შვილებისთვის, რა ვიცი, ყველასთვის, ყველა სფერო დასახელა ბატონმა ბიწირა, ყველაფერი დეტალურად აი რასაც ველოდებოდით ნამდვილად ყველაფერი. სოფო აქცია დაახლოებით საათნახევრის განმავლობაში გაგრძელდა. ეხლა ამ წუთებში აქ სადემონტაჟო სამუშაოები მიმდინარეობს და ასევე დასუფთავების საქმე. დიდი მადლობა, ეს იყო გიორგი მანჯავიძე ქუთაისიდან.